სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ამინ. ჩვენთან არს ღმერთ. დიდება და მადლობა ღმერთს თითოეული წირისათვის და თითოეული ზიარებისათვის. ჩვენ დღევანდელ სახარებაში ასეთი სიტყვები მოვისმინეთ, რომ აი როდესაც უფალი მივიდა ბეთანიაში, იქ ცხოვრობდნენ დები მართა და მარიამი და მათი ძმა ლაზარე. ეს ის ლაზარია, შემდეგ მაცხოვარმა 4 დღის მკვდარი რო მკვდრეთით აღადგინა. და მათთან მეგობრობდა, ესე იგი, და უყვარდა ძალიან მათთან მისვლა. და ერთ-ერთი მისვლის დროს, როდესაც მაცხოვარი დაჯდა და მათ ესაუბრება, მარიამი მივიდა და მაცხოვრის ფეხებთან დაჯდა და უსვენდა. ამ დროს მართა ზრუნავს, რომ რაღაცად გაუმასპინძლდეს, რაღაცას ფუსფუსებს და თან მაცხოვარს ეუბნება, რომ უფალო შენო, არ ზრუნავო, ანუ არ გაღელვებს, ესე რომ თქვა, რომ ჩემმა დამო მარტო დამტოვაო და მარტო გემსახურები. და უფალი ეტყვის, რომ მართა მართაო, ზრუნავ და შფოთხარ მრავლისათვის. ანუ ბევრ რამეზე შფოთავ და ბევრ რამეზე ზრუნავ. აქიო, ერთი რამე არისო სახმარი, ანუ ერთი რამეა საჭირო. და მარიამო, კეთილი ნაწილი გამოირჩია. ანუ მარიამა სწორედ ის გამოირჩია, რაც უკეთესია. მარიამი ის იყო ფეხებთან რო იჯდა და რო უსმენდა ღვთის სიტყვას. შემდეგ სახარების სხვა მონაკვეთი გრძელდება. იქ ერთი დედაკაცი ეტყვის მაცხოვარს, რომ ნეტარიაო, ის მუცელიო, რომელმაც შენ ქშაო და ის ძუძუნი, რომელთაც შენ სწოდიო. და მაცხოვარი ეუბნება, არამედო ნეტარარიანო, ანუ ყველა ნეტარება რა არის? ბედნიერები. ანუ ნეტარარიან ყოველნი, რომელთა ისმინო სიტყვა ღვთისა და დაიმარხონ იგიო. ანუ ნეტარიაო, ბედნიერიაო ყველა ის ადამიანიო, ვინც ღვთის სიტყვას მოისმენს და დაიმარხავს. დაიმარხავს და რას ნიშნავს? დაიმახსოვრებს და ეცდება, რომ თავისი ცხოვრება ამ სიტყვის მიხედვით მოაწყოს. და ეს ბედნიერება ყველასა აქვს აღთქმული. ეს ამ მხრივ არანაირი გამორჩევა არ არის. ადამიანი ჯანმრთელია თუ სნეულია, მდიდარია თუ ღარიბია, რა სოციალურ ფენაზე დგას, არანაირი განსხვავება არ არის. ანუ ქრისტიანობა ყველასთვის ერთნაირად არის მისაღები. აი, ახლა კი არ არის ასე, მაგრამ ხო იყო ხოლმე ბატონყმობა რო იყო ხოლმე. შეიძლება და ბატონიც და ყმაც ერთნაირად ბედნიერი ყოფილიყო. ხო ახლა ადამიანური გაგებით შეუძლებელია, როგორ შეიძლება ბატონიც და ყმაც ერთნაირად ბედნიერი იყოს? მაგრამ უფრო მეტი შეიძლება ითქვა, შეიძლება ყმა უფრო ბედნიერი ყოფილიყო ვიდრე ბატონი. თუ ყმა შეასრულებდა ღვთის სიტყვას და ბატონი არ შეასრულებდა. აი ამაზეა და მარიამი სწორედ ამისთვის დაჯდა მაცხოვრის ფეხებთან და ამიტომაც უსმენდა. და უფალმაც სწორედ მისი საქციელი უფრო მეტად შეაქო. ანუ აქ რაზეა ლაპარაკი? ეს ორი, ეს დები, ეს სიმბოლოა ერთი იმისა, რომ ერთი ლოცვისა და ღვთის სიტყვის მოსმენისა, მეორე შრომისა. ორივე კარგია, მაგრამ მაცხოვარმა აქ უპირატესობა წარმოაჩინა ერთის. ნახეთ როგორ არის, აი წმინდა ანტონი დიდმა რო იხილა, როდესაც უფალს ეკითხებოდა რომ როგორ უნდა გადარჩეო, და უფალმა აჩვენა ერთ-ერთი ადამიანი, ანუ ანგელოზის სახით აჩვენა, რომ ადამიანის სახით აჩვენა ანგელოზი, რომ დაჯდებოდა, შრომობდა, რაღაც ხელს საქმეს აკეთებდა, ადგებოდა, ილოცებდა. ახლა კიდე დაჯდებოდა, იშრომებდა, ადგებოდა, ილოცებდა. აჩვენა რა ამით? რომ ლოცვა და შრომა არის სულის გადამრჩენელი. მაგრამ აი დღევანდელი სახარებიდან აჩვენა, რომ ლოცვასა და შრომას შორის რომელი უპირატესია. და უფალი მათ ოჯახში იმიტომ კი არ მივიდა, რომ ისინი მომსახურებოდნენ, არამედ იმიტომ მივიდა, რომ მას ეთქვა თავისი სიტყვები, რომელი სიტყვის მოსმენაც მათ სულიერ სარგებელს მოუტანდა. ამიტომაც უფალი ამბობს, რომ მე იმისთვის კი არ მოვედიო, რომ თქვენ მემსახუროთო, არამედ მე უნდა გემსახუროთ და ჩემი თავიც უნდა ამისთვის დავდო და კიდევაც ჯარს ეცვა ჩვენთვის.
ვინცეცდება, რომ ღვთის სიტყვა მოისმინოს და შეასრულოს, ის იქნება ბედნიერი. აი, ამაზე მარტივად არ ვიცი, როგორ უნდა თქვას მაცხოვარმა, რომ ნეტარია ყველა, ანუ ბედნიერია, ვინც მოისმენს ღვთის სიტყვას და დაიმარხავს. ჩვენ ხო გვინდა ბედნიერება, მაგრამ ჩვენ გვინდა ბედნიერება ამ ყველაფრის გვერდის ავლით. ადამიანს უნდა სიხარული და ბედნიერება, ოღონდ ეს არ გააკეთებია. არადა ამის გარეშე არ გამოვა. იმიტომ რომ ღმერთმა შექმნა ეს სამყარო და მან ჩადო აქვს კანონები, რაც აქ მოქმედებს. ისე რომ ძალიან ელემენტარულიდან შეიძლება დაიწყოს ადამიანი. აი მაგალითად, ერთ-ერთ პატერიკში წერია ასეთი რაღაც. მივიდა ერთ-ერთი ახალი მისული და რა უნდა გავაკეთო, რომ ცხონდე, აი რითი დაიწყო სულიერი ცხოვრებაო? აი რითი უნდა დაიწყო, რომ შეჭამო რამესო? უნდა წაიღო და შენი ტექსი გარეცხო. მაგითი უნდა დაიწყო. მერე, ანუ ამას ხო ხდები, რომ ეს უნდა გააკეთო, ამას ხო ყოველთვის ჩვენთაგანი ხდებით, არა? მერე ღმერთი უფრო მეცაც მოგცეს. ანუ ამითი რა ითქმება კიდე, რომ რაში წერკვევი, ჯერ ის გააკეთე. ნუ ეძებ რაღაცა მაღალ სიმაღლეებს და საფეხურებს, რა რაღაცებს ეპოტინება ზოგჯერ ადამიანი. ერის ადამიანს უნდა რომ საერთოდ არაფერი ჭამოს სიტყვას. აი ესე იმარხულოს. და ეკუთვნის რომ ასე იმარხულოს, ჯერ არ ეკუთვნის. ჯერ ჯობია რომ გაიხედ გამოიხედოს. იქნებ ვინმეს უარაცენინა, იქნებ ვინმეს სამართლოთ ხო არ მოვეკეთ და ჩვენს გულში მე ჩავიხედოთ. იქნებ ვინმეს ჩვენგან ყურადღება დააკლდა. შეიძლება სულაც ვერ ახვდებით და ისე დააკლდა. ეს ყურადღება შეიძლება ვიღაცას ჩვენგან რაღაცა ზრუნველობა და ნუგეში დააკლდა. ამაზე უნდა იფიქროს ადამიანმა და შეიძლება ვიღაცას სულაც ჩვენგან რაღაცა საკვები დააკლდა. ჩვენგან ელოდებოდა, ან შეიძლება სულაც არ ელოდებოდა, მაგრამ ჩვენა ვართვალდებული, რომ ის გავაკეთოთ. აი სამწუხაროდ ზოგჯერ ხდება, რომ ადამიანი საკვებს აფუჭებს. სახში აფუჭებს და მერე ყრის. ესეც სინდისის საწინააღმდეგო საქმეა. ხო ელემენტარულია ხა რაზეც ვლაპარაკობ, მაგრამ ესეც ადამიანს სინდისს უმძიმებს. არ უნდა გააფუჭოს ადამიანმა და არ უნდა გადაყაროს. ღმერთი აძლევს ყველას საკვებს. როგორ ამბობთ, პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღესო. თუ რაღაცას ფიქრობ, რომ ეს ზედმეტია, ეს სინამდვილეში ზედმეტი კი არა. რა იცი უფალმა ვისთვის მოგცა ის? იქნებ შენ უნდა გასცე მოწყალება, შენ ამითი გადარჩე. ვიღაცამ შენგან მიიღოს თავი და იმდაბლოს, ის იმითი უნდა გადარჩეს. მაგრამ როდესაც ადამიანი აფუწებს და ყრის, ის უკვე თავისას კი არ აფუწებს და ყრის. არამედ ის შეიძლება სხვას ეკუთვნოდა სინამდვილეში და სხვის გლახაკისას აფუწებს. ამაზეა ლაპარაკი. ის კი არა ადამიანმა საკუთარიც უნდა მოიკლოს და გასცეს სხვისთვის და მით უმეტეს რაც მას არ ჭირდება, არ უნდა ჩათვალოს, რომ ეს ჩემია და მინდა ასე უზო, მინდა ისე უზო. ჩვენი არ არის ეს ღვთისგან მოცემული. და თუ ადამიანი ასე შეხედავს, მერე იმასაც გაუფრთხილდება, ესე იგი, ყველაფერს გაუფრთხილდება, თითოეულ ნივთს გაუფრთხილდება, იმიტომ რომ იმის გამო ის ნივთი შეიძლება უმნიშვნელოა, მაგრამ იმ უმნიშვნელოს გამოც კი შეიძლება, რომ ადამიანს სინდისი შეებიწოს და დაუმძიმდეს. ამიტომ აი რასაც ხდება ადამიანი, იქიდან უნდა დაიწყოს ღვთისმსახურება. რასაც ხდება, რასაც ნამდვილად ვიაზრებს, აი ხო იცის ადამიანმა, რომ ბავშვად ეხლა მარხვაა და მარხვა უნდა დაიწყოს. ხო იცის, რომ უნდა ილოცოს. თუ რასაც იცის, იმასაც არ აკეთებს, მაშინ უფრო მეტს არ მისცემს ღმერთი. უფრო მეტ სულიერ თავს არ გაუხსნის ღმერთი. არადა ბედნიერება სწორედ ამაშია, რომ ღვთისმცნება იცოდეს. ნახეთ, მე არაერთხელ მითქვამს ეს სახარების სიტყვები, რომ ადამიანიო, რომელიცო ღვთის სიტყვას ისმენს და ასრულებს, ეს გავს იმ ადამიანს, რომელმაც კლდეზე დააშენა სახლი. და რომელიც ღვთის სიტყვას მოისმენს და არ შეასრულებს, ის გავს, რომელმაც ქვიშაზე ააშენა სახლი. და როდესაც იქნება ყვიმა და ქარიშხალი და წყალდიდობა, ორივე სახსრო ეკვეთება, ერთი დარჩება მყარად და მეორე დაინგრევა.
ანუ ჩვენ შეიძლება მოვდივართ ჩვენი თავი მორწმუნე გონია, მაგრამ რაღაცა უკვე მექანიკურად მიდის და მექანიკურ დონეზეღაა ჩვენი მორწმუნეობა და შეიძლება ჩვენ ჩვენს თავს არ ვაკვირდებით. აი ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ უნდა ვფიქრობდეთ, რომ აბა დღევანდელი დღე ღვთის სიტყვის მიხედვით გავატარე თუ არ გავატარე. მაგრამ ეს რო გააკეთოს, ეს შეკითხვა რო დაუსვას ადამიანმა თავის თავს, ვერ უნდა იცოდეს, რას მეუბნება ღვთის სიტყვა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. არადა სახარებაში არაფერი არ არის ისეთი, რაც არ გვეუბნება. აი ყველა შეკითხვას რო პასუხი აქვს გაცემული. უფლის სწავლება, მოციქულების სწავლება, ჩვენ ცხოვრების ყველა სფეროს ეხება. და რო შეაჯამო კიდე ეს მცნება ყველა ერთად, არის რომ უნდა შეიყვარო უფალი მთელი გულით, მთელი სულით, გონებით და ძალით და შეიყვარო მოყვასი ვითარცა თავით ის. და სულაც რომ მარტო ამას გადახედოს ადამიანმა, რომ აბა მე თითოეულ ადამიანს თუ ვექცევი ისე, როგორც მე მინდა რომ ისინი მომექცნენ. და ბევრ რაღაცას აღმოვაჩენ, რომ არ ვექცევი ისე, როგორც მე მინდა რომ მომექცნენ. ის შემთხვევაში არ ვექცევი ისე. ამიტომ ეს უნდა შეინანოს ადამიანი. ამის გამო თავი კი არ უნდა იმართლოს, არამედ უნდა შეინანოს. შეინანოს ნიშნავს არა მხოლოდ იმას, რომ მოვიდეს და ფურცელზე დაწეროს, რომ მე ასე და ასე გავაკეთე. არამედ იფიქროს იმაზე, რომ მე რომ ასე გავუკეთე, როგორც უდგომარეობაში ჩავაგდე ის, როგორ გული ვატკინე შეიძლება, შეიძლება როგორ დავამცირე რომელიმე ადამიანი, შეიძლება როგორ გაუძნელე ცხოვრება ჩემი ასეთი საქციელით, ან შემეძლო შემემსუბუქებინა და არ შეუმსუბუქე ეს ცხოვრება. არადა ჩემს მიმართ ხო მინდა რომ ასე მოიქცნენ ადამიანები, არც დამიმძიმონ ცხოვრება და პირიქით შემემსუბუქო, რაღაცაში მომეხმარო, რაღაცა ჩემს გაითვალისწინონ და მე თუ არ ვექცევი სხვა ადამიანს ესე, ეს უკვე ცოდვაა ესე. ადამიანი უნდა დაფიქრდეს ამაზე და შეცვალოს უნდა თავისი ცხოვრება. თუ არ შეცვალა ცხოვრება და მარტო მოდის და აფიქსირებს, რომ მე ეს შევცოდე და არ ცდილობს, რომ შეცვალოს, ეს არ არის სრულყოფილი სინანული. ასე შეიძლება ვიღაცა მოვიდეს და სიამაყითაც კითხავს, რომ მე ასე და ასე გავაკეთე. აი წავედი და ვიღაცას ასე და ასე უთხარი. რამდენჯერ ყოფილა, რომ დაგვიქადმია, რომ იცი მე ამას გავუთხარი, აი ესე უთხარი, ხო მაგრა უთხარი. და ნეტა კიდე უფრო მეტი მეტყვის, ზოგჯერ გული იმაზე წდება, ნეტა ესეც რატო არ უთხარ. ხო და ეგ არ არის სინანული. სინანული არის, რომ ნეტა რაც უთხარი, ისიც არ მეთქვა. ნეტავი მომეთმინე. ნეტავი მარტო შენდობა მეთხოვა. მეტი არაფერი. თულაც რომ მართალი მგონებოდა ჩემი თავი, ნეტავი მეთქვა, რომ აპატია ჩემი ბრალი და მაშინ სინდისი იქნებოდა დამშვიდებული. ესეც სინდის ვერაფერი ვერ ამღრებს. როდესაც ადამიანი ყოველთვის თავს იდანაშაულებს და ამბობს, რომ აპატია ჩემი ბრალი, დამთავრდა. იქ ეშმაკი აღარა, იქ ეშმაკს ადგილი აღარა აქვს. ძალა ერთმევა ადამიანზე, სადაც ადამიანი ამბობს, რომ აპატია ჩემი ბრალი, იქ ეშმაკი აღარაფერს აღარ აკეთებს. მაგრამ სადაც ადამიანი ამბობს, რომ მე ვარ მართალი, მაშინ შენს მოწინააღმდეგესაც ჩააგონებს, რომ არა, ის არის მართალი. ოდა იქ მშვიდობას რა უნდა? სადაც ორივე მართალია. მშვიდობა იქ არის, სადაც ორივე ნანობს თავის წოდას, ორივე თავს დაინდობლებს. და რაჯობია, მართალი იყო და გული და გონება ამღვრეული და აფორიაქებული ქონდეს, თუ მტყუანი იყო და გულში სიმშვიდე იყოს, აზრები დაწმენდილი იყოს. რაჯობია, როგორი ცხოვრება ჯობია. ამიტომაც ამბობს უფალი, რომ ვინც მოისმენს ღვთის სიტყვას და დაიმარხავს, ის ბედნიერი იქნება. ბედნიერი იქნება იმდენად, რამდენადაც მოისმენს და დაიმახვს. სხვა ბედნიერება არ არსებობს. აი შეუძლებელი ადამიანს სინდისი არ ქონდეს სუფთა და რაიმე აბედნიერებდეს. არა, ვერაფერი ვერ გააბედნიერებს. იმიტომ რომ სხვა არაფერს არ შეუძლია ადამიანისთვის ბედნიერების მინიჭება, გარდა იმისა შიგნით რომ ის ეუბნება, რომ აი ახლა შენ კარგად სულოცხების დამნაშავე ეგონო, მაგრამ ის ერთი გიდასტურებდეს, რომ შენ ნუ გეშინია ეს, შენ ღვთის მიერად მოიკეც, მაშინ კარგად ხარ.
და ყველა რომ გამართლებდეს ადამიანს, მაგრამ ის ერთი შიგნიდან ღვთის ხმა სინდისი გეუბნეოდეს, რომ შენ ეგრე არ უნდა მოქცეულიყავ, ან გარეგნულად ეგრე ჩანდა, რომ მართალი ხარ, მაგრამ შენ ხო იცი, რომ იქ რაღაცა ვერ იყო მთლად ისე, როგორც შენ თქვიან, როგორც სხვები ამბობენ. ამიტომაც იქ უკვე ბედნიერებაზე ლაპარაკი ზედმეტია. მე ადრეც მოგიყევით, ერთ-ერთი კაცი იყო, რომელიც რაღაცას ედებს, მოკლედ, თავისი ქოხის წინ და კარგ ხანს ედებს და მერე მოვიდნენ ახალგაზრდები და პაპი რას ეძებოდა? აი რაღაცა მონეტა დამეკარგა შულო და იმას ეძებოდა. მოკლედ ეს ახალგაზრდებიც მიეხმარნენ, შეეცოდათ, მოდი ერთად მოძებნოთ, ეძებენ, ეძებენ. კარგ ხანს ეძებს, იმათაც ვერ იპოვეს და მერე კითხებიან, აბა კარგად გაიხსენე პაპიო, იქნებო? შიგნით დაგივარდა ოთახში ასა. ო შვილო, შიგნით დამივარდაო და მე გარეთ რატო გვაძებნინეო და შიგნითო ბნელაო და გარეთ სინათლეაო და ამიტომ გარეთ ხო და ეგ არ არისო პაპის ისტორია. შიგნით თუ დაკარგეო, იქ უნდა ეგეძებნაო და ამ პაპა მუთხა, მან გაკვეთილი ჩაუტარა. ხო და თქვენ ალოცილებო, თუ მაგდენი იცითო, რომ თუ გარეთ არ დაგიკარგიათ, გარეთ არ უნდა ეძებოთო, ბედნიერება თქვენს გარეთ კი არ არის. ბედნიერება შიგნით არისო და გარეთ რატო ეძებთო? იმ რაღაც რაღაცეებში რაშიც ეძებთ ხოლმე, არ არისო იქ ბედნიერება და ყოველად ეძებთო და შიგნით არისო, იქ მოძებნეთ. მაგრამ შიგნით რთულია, ბნელა, ბნელა რას ნიშნავს? იქ უნდა კარგად დააკვირდე, რა გწირს, როგორ ახარ, რა არის. გარეთ ადვილია, ჩაიხედები სარკეში, პიზდაიბან, კოჭოს გადაივარცხნ და კარგად არის საქმე, მაგრამ აი შიგნით არის ძნელი, სულში აღმოაჩინო რა არის და როგორ არის. არა და იქ არის ბედნიერი, იქ დაკარგა ადამიანმა და არა გარეთ. ვერცმა მოგვანიჭოს ძალა იმისა, რომ ღვთის სიტყვა მოგვესმინოს და ჩვენ ცხოვრებაში გაგვეტარებინოს და ბედნიერებას გისურვებთ უყველას და დამშვიდებულ სიმდის გისურვებთ უყველას. ერთმანეთს შვიდობის დილა გაგიტანოთ.